Politicuri debatebi parlamentului, produsebze, arsebuli, pasebi, LGBT propagandist, inarbek, mosamzadebeli, sulebebi, amnistii și sahab canon proiecte. E sisteme beraze, plena ustomeze, politicuri mam hare, bai sau pres. Teuna managadze, ce agortuva detalii, teuna gismet. Sacma dumțoave, o politicuri debatebi, am formaci, o politicuri mhare, șoris, urtier, bral de bebi, da urtier, criticam, diritat, adres tematica, o pasebi, sârda, da, asa, socialuri, mimartuleba. Tuți nașem tuev și gasul cu irev și opoziții s-a aromat genebi, s-a cu targanța de bebi, știți, drosut, mobdnena, diritat, ad Eurocomisis, recomandație, adres mața cu tari tactica, șețualesta, opoziția, am șem tuev și național, ramuzrobam, uratreba gama, hilam, socialuri tematica, asta, მიმართება și ასევე ფასებთან დაკავშირებით. Levan Khabeishvili და Gheorghe Vashadze ისინი იყვნენ, ვინც ამ მიმართულებით გააკეთეს საკუთარი განცხადებები, მათ თქვეს, რომ საქართველოში გაცილებით მაღალი არის პროდუქტებზე ფასები, ვიდრე ეს ფასები ფიქსირდება საქართველოს მეზობელ ქვეყნებში, რეგიონში არსებულ ქვეყნებში, მათ დასვეს კითხვა იმის თაობაზე, თუ რა არის ფასების ზრდის მიზეზი. დღეს უმრავლესობის წევრებმა ოპოზიციონერ დეპუტატების ამ კითხვას უპასუხეს. უმრავლესობიდან ერთ-ერთი, ვინც იყო განცხადება გააკეთა, ის იყო მამუკა მდინარეძე, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. Მან თქვა, რომ ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა საკუთარ ტაქტიკას არ ცვლის, ის ისევ სპეკულაციურ განცხადებებს აკეთებს და საკუთარ დროს უთმობს პოპულისტურ განცხადებებს. Ამ შემთხვევაში მამუკა მდინარეძე მისაუბრა იმ ეკონომიკურ პარამეტრებთან დაკავშირებით და ეკონომიკურ წინსვლასთან დაკავშირებით, რაც მისი განცხადებით აქვს ქვეყანას. Მამუკა მდინარეძე ამბობს, რომ მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობა ქვეყანაში არსებულ ფასებს ადარებს 2012 წლამდე პერიოდსა და 2024 წელს არსებულ პერიოდს, მათ უნდა გაითვალისწინონ იმის, რომ ქვეყანაში ეკონომიკური პარამეტრები მკვეთრად არის შეცვლილი და საქართველოში ამ დროისთვის მისი განცხადებით სიღარიბის მაჩვენებელი ისტორიულ მინიმუმამდე არის დაყვანილი, რაც მისი განცხადებით სწორედ ქართული ოცნების აქტიური მუშაობის შედეგი არის. დღეს უმრავლესობის წევრებმა ოპოზიციას ურჩიეს საკუთარი გამოსვლები, საკუთარი დრო, დაუთმონ არა სპეკულაციურ და ცრუ ინფორმაციაზე დაყრდნობით გაკეთებულ განცხადებებს, არამედ მართლაც რეალურ პრობლემებზე ისაუბრონ. Სამეზობლოში, სანათესაოში, არავის აწუხებს ფასების ზრდა. Გეუბნებით, რომ სხვაობა 2012 წლის კალათსა და 2024 წლის კალათს შორის არის მთელი 41 ლარი და 80 თეთრი. Აი, წარმოუდგენელია, რომ ეს მოქალაქეს არ აწუხებდეს. Მე გაქვთ ხოლმე არგუმენტები, რომ აი, ჩვენ აბა თქვენ დააკლებთ ფასებს. დიახ, აუცილებლად შევცვლით და აუცილებლად დავაკლებთ ფასებს. Რაკენი გუდუნა ეს? Raz da gams gavses, bijo. Ha? Sakrebuloshi, teli imedebi konda gamoqstvenit. Mere parlamentshi chakzeres gadmokhvedi. Shemdeg tavari opozitsiuri partiis lideri gaxtida. Ra gikna, bijo, strategiam, ha, agmashenebelma. Ra ginda bazarze, bijo, tavshdomaris, kats, kitri davmi, pomidori da mtsnilis, petrushkis fasebze ro darbixar. Chen ar minda gagabriqos iman gverdze ro gizis. Imas ro itsode partia ak ombujum ajoba. Iman mougo, im katsma mougo. Da eseti katsma tsagartva tamdeoba da partia tsagakhia. Aperum shes politikosobas. Es ragatsa utiparis sitqvebi da gamotkmebi. Tkven pikrobt ro pasukhia khalkhis gaqirvebaze? Ეს ხალხს აქ შეკითხვა თქვენთან მიმართებაში. Რა ხდება ამ ქვეყანაში ისეთი, რომ სტამბული, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ძვირ ქალაქად ითვლება, იმაზე უფრო მეტი სიძვირი არის თბილისში? Რა ხდება, რა გააკეთეთ ისეთი, რომ ბაქო ერევანზე ძვირი არის თბილისი? Რა გააკეთეთ, რომ საქართველო არის ყველაზე ძვირი ქვეყანა? ადამიანები მაღაზიაში რომ შედიან, შიშით შედიან უკვე. Ვერყიდულობენ პირველადი მოხმარების პროდუქტს, თქვენ ეს სასაცილოდ არ ყოფნით, ხახნო? არ შემიძლია არ გამოვეხმაურო რომ ამ ერთ ნოტაზე მომღერალ მთელ ნაციონალურ მოძრაობას, არ ვიცი ეს ვინ გირჩიათ, როზნერმა თუ პოზნერმა, მაგრამ თქვენ ვერაფერს ვერ უზავთ აბსოლუტურად იმ ფაქტებს 10 კილო თხილის მოპარვისთვის და რამოდენიმე კილო ჯართის მოპარვისთვის არასრულწლოვანებს ციხეში რო ალპობდით. Და იმიტომ მიპარავდა ეს არასრულწლოვანი ჩვენი შვილები რომ ძალიან შიოდათ. Თვით ინგლისის პრემიერ-მინისტრსაც მოუწია იმის, რომ ითქვიან ხმამაღლა დეკლარირება, რომ ქალი ქალია და კაცი კაცია. Ეს არის საერთო ეროვნული საქმე და მათ შორის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხიც არის. მოუწოდებ ოპოზიციას, გააბედეთ
და ერთხელ ამ საკითხში მაინც დაიკავეთ ეროვნული პოზიცია. Იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც ჩვენ კონსტიტუციით მოვაწესრიგეთ ოჯახის საკითხი, ამას ძალიან დადებითი შედეგი აქვს საქართველოსთვის. დღესაც მოვაწესრიგოთ ჩვენი მომავალი თაობის ცხოვრება. არ ვიცი რამდენად საჭიროა რომ დავიცვათ ჩვენი თანამოქალაქეები იმისგან რომ კაცი ქალი არ ეგონო და ქალი კაცი. რაღაცა მგონია რომ აი ეს პრობლემა მოგონილია ქართული ოცნების მიერ იმისთვის რომ ჩვენ არ ვისაუბროთ იმ კონკრეტულ პრობლემებზე რომლებიც აწუხებს საქართველოს მოქალაქეებს. დასმოს რომ ის ირგვლივ შემოკლებილი ოპოზიცია აცხადებს რომ ამ კანონპროექტს მხარს არ დაუჭერს. ეს ნიშნავს იმათ რომ მათი საბოლოო და სრული ილუსტრაცია თავად მოხდა. Tabit mati politica gashvisa da fariseuluri zronobis mantia shemoexat. Ese gi isini am propagandis mkhadamcherebi arian. Ghirseba sakartveloshi kuchze argadis da arasodes arikideba da aset binzur da sakibato tamashebs. Tavi daanebet. Ghirseba argadis kuchzeo da baton Dimitri me fikrob zalyan ukherkhulia imetom rom arsebobeno ojakhebi visat qavt 4 shvili 5 shvili 6 shvili da namdulat qovoldghiuri mati satkivari aris is rogor miutanon saqmeli bavshebs rogor uqidon fekhsatsmeli amitom martlats rodesats gamogondil problemebs ebrzvit karis tsiskvilebs ebrzvit me ar makhsendeba კონკრეტულად არც ერთი ინიციატივა რომელიც მაგალითად თუნდაც სოციალური საკითხების უკეთესად დახვეწისთვის იყო LGBT პროპაგანდა ანგრევს ქართულ სახელმწიფოს ქართულ ოჯახს იგი პირდაპირ ზემოქმედებას ახდენს ქვეყნის დემოგრაფიულ მდგომარეობაზე იგი მიუღებელია ქართველი კაცის მენტალიტეტისთვის მიგვაჩნია რომ საკანონმდებლო ინიციატივით უნდა შევიდეს ცვლილება დისკრიმინაციის შესახებ საქართველოს კანონში სადაც აიგრძალება LGBT პროპაგანდა. Მე მინდა ისევ ამნისტიის თემას დაუბრუნდე. Როგორ შეიძლება იყოს სასამართლო ცუდი ყველა იმ შემთხვევაში, როცა მათ ეხებათ ეს, მაგალითად როცა ლელოს ეხებოდა ეს ხაზარაძე საქმეზე, მაგრამ კარგი იყოს ყველა დაარჩეს საქმეში. Როგორ შეიძლება მაგალითად თან ხვდებოდე რომ ყველას და ყაჩახს ამნისტია გავრცელდეს და აი უგულავა საქმეზე როზიან ადამიანი იმაზე არ გავრცელდეს თუმცა ეს ყოფილა საფრთხე მე მგონი ეს არის როგორც მინიმუმ უპრინციპობა და გახარია შემთხვევაში ალბათ თავისივე დანაშაულის დამალვის მცდელობა და არაღიარების იმიტომ რომ მის დროს ხდებოდა ეს ყველაფერი ლელო იხტის ფულს რო საზოგადოებაში ცდარი წარმოდგენები გავრცელოს და სიმბლეში ამით ყავს ადამიანს ნარკოტიკი კი არ ყავს ადამიანს ლელოსნაირი პოლიტიკური პარტიები ყავენ ადამიანებს გირჩევთან დაკავშირებით დღეს რაღაცა ეთქობა საერთოდ ახალი message box-ი აქვს ჩაშლილი. მეგობრებო, რას გვაბნევთ? სადა გვაქვს თქვენთან ცალკე ლაპარაკის დრო? გადაჭიხეთ თქვენგან ხელმარცხნივ, კი არა და ხელმარჯვნივ. რას გვაკარგინებთ დროს ვერ გავიგე? მოსახლეობაც ხვდება, 25 ოჯახის მომსახურე პერსონალად იქცა მთელი ხელისუფლება. მათი ბიზნეს ინტერესების, კორუფციული მიზნების შესრულების ინსტრუმენტად და არა უბრალო ადამიანების პრობლემების მომგვარებლად. არ არის ასე. თუ დებატებში დაждდომას ვერ ბედავთ, გასაგები, ამიტომ აქვე გეკითხებით, ვინც დააღწია თავი ამ გაჭირვებას და გაიქცა, გაიქცა. ვინც აქ არის, მათ როგორ ეხმარებით? სად LGBT პროპაგანდა და სად ფასები? ის ფასები ცალკე სალაპარაკო თემა და ცალკე პრობლემაა. და ამავდროულად, როგორ ჩანს, იმდენ ადამიანს ველაპარაკეთ და იმდენ ადამიანს ელაპარაკა პრემიერი ირაკლი კობახიძე ამ ფასებთან დაკავშირებით რომ პირველად ამ დღეებს ერთ-ერთი მთავარი თემა 5-6 თემას შორის მთავარ თემას შორის პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასებთან დაკავშირებით როგორ კაფეო დავარეგულიროთ ვაიმე არ დაგვაწროს ახლა კობახიძემ რამე არ თქვა სამაზე და ფასებზე აბა როზნერმა დაგვავარა და დაგვავალა და შეუტიოთ არ გამოგივათ ამ როზნერის დავალებებით მუშაობების მარტო პიარული მდაბიო პოპულისტური თემებია პლენარულ სტომაზე ამ დროისთვის გამოცხადებული არის შესვენება მას შემდეგ რაც ხდომა განახდება უკვე დაიწყება ხდომაზე კანონპროექტების განხილვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კანონპროექტი რომელიც დღეს პარლამენტმა უნდა განიხილოს ეს არის ანტიკორუფციულ ბიუროს ხელმძღვანელთან დაკავშირებით მომზადებული ცვლილებები როგორც მოგიხსენებათ ცვლილებები კანონმდებლობასთან დაკავშირებით მომზადდა იმ სამუშაო ჯგუფმა რომელიც მუშაობს ევროკომისიის მიერ ქვეყნისთვის მიცემულ 9 რეკომენდაციასთან დაკავშირებით სწორედ ამ რეკომენდაციების ფარგლებში მომზადდა ეს ცვლილებები და დღეს პარლამენტი მასზე პირველი მოსმენით იმჯერებს მე შეგახსენეთ რომ თავად ცვლილებები გულისხმობს იმას რომ მომავალში ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი იქნება ხელშეუხებელი და მას დამემართებაში კონკრეტული გარანტები კანონმდებლობის დონეზე განისაზღვრება
Mă glob tăună, tăună, mă năgăt zi, s-a obrob, da, bir, da, bir, eterșim.